Let's go. Yo, გამარჯობა. Yo, what's up, man? Yo, yo. 1 2 1 2 ფუ ფუ. გამარჯობათ ხალხო, როგორ ხართ? და დავბრუნდი, უნდა მეთქვა, მაგრამ ბიჭო, დამავიწყდა რომ ახალი მოდია, ეგეთი გრავიტაციის გარეშეა რაღაც. წინა let's play-ში ვთქვი რომ მეთქი რამე მოდი რომ დაამატო, კარგი იქნება მეთქი, მაგალითად დავფრინავდეთ და რაღაცა და მთლად ამას არ ვგულისხმობდი, მაგრამ not bad. მაგრამ ძალიან რთული არის ამის გაკონტროლება მანქანის. ვაიმე, რა ვშვები, რა ვშვები. ვხედავთ, ვხედავთ. აბა, აბა, ვაიმე! აა. ბიჭო, აუ ძალიან რთული არის. ყოჩა, ყოჩა, კაია, კაია. ოპ, ოპ. ეგ არის. არა, რანაირად, ბიჭო. გრავიტაცია რო არა, მაგიტო თორე კარისკენ წავიდა ეგ ბურთი არა. ვაიმე, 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 აუ რა რთულია. მიდი, მიდი, მიდი. არა, არა, არა. ანუ ქვევით რო ხარ, აქ გრავიტაცია არ მოქმედებს. მაგრამ ახვალ თუ არა ზევით ოდნავ პატარათი და ოახ, ჯანდაბა. ნახე, ნახე, ამ ხედაზე გადაუფრინდი. აიმე. აუ, ჯანდაბა, ძალიან რთულია. ხედავ, ხედავ, ხედავ. ახ! შემეძლო არა და. აიმე, დაჯექი, დაჯექი, დაჯექი. არა, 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 დაჯექი, დაბლა, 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 დაბლა. ესე? არა, ვახ, რანაირად კაი რა. კარგი, კარგი. ხო, ამ ფეთქება ხო შემიძლია. აუ, <laughs> ხო, ხო, ხო. დაველოდო, დაველოდო. აუ, არა, არა, არა. ბიჭო, კიდევ კაი ზევით ავიდა. <laughs> არა და კარისკენ მიფრინავდე. აა, ვერ გავარტყი, ვერ გავარტყი. მოუხვიე, მოუხვიე. ვაიმე, ბიჭო, რა რთულია. არა, არა, კაუ, კაი რა. ჰა, let's go. სხვათა შორის ტანკი კლასიკზე სიახლეებია. ბევრი აპდეითი დაამატეს. ნელ-ნელა ვითარდება რა. ვითარდება რა. ანუ იხვეწება უფრო სწორედ. იხვეწებაც არა, ანუ კაი, მოკლედ რაც არის ხო ხვდებით. მაგის დახვეწვა არ და გაიშვა. ნუ ძველ აუ, კა, ჯანდაბა. ძალიან რთული არის თამაში. რთულია. ვახ, ბიჭო, აი რა უქეი ნახე ჩემიას. პატარათი მივარტყი და. აა, არა, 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 არა. აუ, რეებს ვაკეთებ. აუ, ჩემი. აა, აი რა. კლავიატურით ამის თამაში ძალიან რთულია. ეს უნდა ითამაშო კონსოლით თუ უიჭველი. გაცილებით ადვილი იქნება. მიდი, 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 აა. ბიჭო, აუ, იმენა, ვერ გავსწორდი. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. აჰ. აუ, მაგარი რთულია. ეგ არის, მიდი, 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 მიდი. აა. აუ, ბუსტით დავდივარ და მაინც ვერ მივწვდი. ეგ არის, ეგ არის, შევარდა. <laughs> ეგ არის, არ არის, ჯანდაბა. გამოდი, გამოდი, გამოდი. ფუ. არა და მეგონა რომ მე მივარტყავდი, არა და. ოპ, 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 არა, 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 არა. ო, აქეთ, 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 აქ. თხილად, თხილად. ახ, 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 ჯანდაბა. ჭო, რანაირად ამაცა. კაი რა, ხო, ეხა მართლა წავაგეთ. შანსი არა, სამი ბოლოს ვერ გავიტან. ხო, ანუ რას ვამბობდი, ტანკი ონლაინში ახალი აპდეითებია. ნელ-ნელა წინ მიდის თამაში, უბრუნდება ძველ სახეს და რაღაცა. მიდი, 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 მიდი. ამ დღეებში ის ნახე. მიდი, ეს კაია, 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 კაია. შეიძლება, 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 ვაიმე. არა, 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 არა. ახ, ბიჭო, დაბლა, დაბლა ჩადი, დაბლა ჩადი. თავის კარში გაიტანეს? ამ დღეებში ნახე ერთი თამაშის ტრეილერი, მომეწონა სხვათა შორის ტანკებზე იყო ისიც. <laughs> რა ერქვა? ტირი მე მგონი, ხო? Tier. სკანდინავიური ომის ღმერთის სახელი. Tier, ეგრე ერქვა. ერქვა რა? ქვია. რა მომეწონა ეგ თამაში. სავარაუდოდ თუ რო გამოვა, Steam-ზე არის. სავარაუდოდ გადავიღებ. იმედია ფული არ ეღირება, უფასო იქნება ალბათ. თუ ფული ეღირება, nope. Rocket League ნელ-ნელა რა პრინციპში კარგა ხანია უკვე დაბლა-დაბლა მიდის. შეიძლება ამ თამაშის გამოსწორება რამე კარგი მოდით, მაგალითად აი ესეთიც, რომელშიც პირველად შემოვედი სხვათა შორის. ამაზე ვარ. იმას ავითარი. Split რო არის, ხო? აუ, რა მაგრა ვთქვი რას? აა, კაი, დავიწყეთ. გადასვლა შემიძლია? არა, კაი, ხო. ნელა რაღაც მუღამს კარგავ ამ თამაშის. საერთოდ რატო დავიწყე ამ თამაშის თამაში რო იცოდეთ. ადრე ვუყურებდი იუთუბერებს, ძირითადად ქართველებს, რომ ამ თამაშს როგორ თამაშობდნენ და მაგრად მომეწონა მაშინ ეს თამაში. მეთქი რა მაგარი თამაშია და ვა, ფრთხილად! ბრავო, ბრავო, აუ რა კაი ბლოკი იყო. ხო და როცა ვუყურებდი იუთუბერებს როგორ თამაშობდნენ ამ თამაშს, მე მაგრად მინდოდა მაშინ უბრალოდ კომპიუტერი არ მქონდა რა და მეთქი აუ კომპიუტერი რომ მექნება ამ თამაშს დავითრე უეჭველი. ეხლა რომ მაქვს, ვთამაშობ რაღაცა, მაგრამ ისეთი ვაიბები აღარ მაქვს როგორც მაშინ. ისე აღარ მინდა ამ თამაში. ეს შაიბა ეხა ციმციმებდა თუ მეჩვენებ, მომეჩვენა. აქეთ ვერ გამოხვალ, აქეთ ვერ გამოხვალ, კაი რა. რანაირად. რა უცნაურად მოძრაობს. ისე არ მოძრაობს, როგორც იმ ტურში მოძრაობს ხოლმე. შაიბებით რო თამაშობ. მოედანი რო ჰოკეის მოედანს რო. არა, არ გავს პრინციპში ხო. მაგრამ აი ჰოკეის მოედანზე როგორც მოძრაობს ხოლმე შაიბა, ეგრე მოძრაობს ხოლმე ეგ. აქ სხვანაირად არის. რაღაც ძალიან ისეთია. თითქოს შემსუბუქებულია უფრო. რაღაც მძიმედ არ მოძრაობს. და რო დაარტყა მოწინააღმდეგისკენ, მოწინააღმდეგის კარისკენ არ მიდის? არა, არ მიდის. ოკეი. არ ვიცი, პირველად ვთამაშობ ამ მოდს, როგორც ვთქვი. ნახე, აა, თუ აფეთქდება ეხა ჩვენ მოვიგებთ. თუ ვერ გადმოიტანეს მანამდე, ეგ ვარიანტია ხო? კი, ეგ იქნება. დიდი ხანი, კაი რა. დიდი ხანი თუ გაჩერდა იქით, აფეთქდება და ქულა ჩვენი იქნება. აუ, რა რთულია ეხა მივხვდი. არა და მეგონა რომ იმასავით იქნებოდა ეს რო არის ხო იცით? ბურთს რო დაარტყავ და ეგრევე მოწინააღმდეგის კარში რომ იფრინავს. მაგრამ არა, ცოტა განსხვავებულია. მიდი, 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 მიდი. აა. ჩემიანი როგორ გადავიდა მაგდენი ხანი? მე პატარათი გადავიდი თუ არა ეგრევე ავფეთქდი და ის ნახე გაფრინდა და გოლი გაიტანა. მოიცა რანაირად. სულ ოდნავ ერთი ბორბალი გადავყავით წეღან ხო? და ეგრევე, აჰა. და ეს კიდე გაფრინდა. მოიცა, ანუ იქნებ მიწას არ უნდა შევეხო. რაღაც ისე, ეს რაღაც იქნება მანდ უნდა გავტესტო მოიცადე. მაცად. ბიჭო რა დაარტყა? აუ. აბა. იქნებ ეხა უნდა ავყიდე. აბა. აა, ხო, მიწას არ უნდა შევეხო და გავჩერდები. აჰა, კაი. გასაგებია. არა, ვერ გადავალ. ბიჭო. არა, ბიჭო. ახ. ჩემიანი არ ხარ, რას შვები? რას შვები? მიდი, ყოჩა. აა, ცოტა დაკლდა. მოიცა, ეხა მე შემიძლია აქედან. აუ, რა გოლი გავიტანე. კარგი იყო. აა, რა მალე მოვიგეთ. აი, უცნაური მოდია. ფორმულა 1-ის სეზონი დაიწყო. უფრო სწორედ არ დაწყებულა ტესტირებები დაიწყო. პრესეზონის ტესტირებები. ფორმულა 1-ს ამდენი უყურებთ ნეტა. ბიჭო, არა. მე უყურებ, ჩემი ფავორიტი სპორტი ეგ არის. მეორეზე ალბათ. ოპ, დაველოდო. გადავარჩინე შემთხვევით. ჯანდაბა, არა. აუ, იმენა ერთი პატარა ბორბალი გავყავით. პატარა რა, ჩვეულებრივი ბორბალი. კაი. ახ, ბიჭო, აფეთქდება ეხა, აფეთქდება. აუ, კიდევ კაი. სხვათა შორის არ ვიცი აფეთქდება თუ არა, მაგრამ იმენა ეგეთი შეგრძნება მოაქვს, რომ შკად აფეთქდება. აუ, მიდი, შემიძლია. აა. აუ, ეს უფრო სახალისოა ვიდრე ის. ო, კარგი იყო. საინტერესოა ახალ სეზონში ვინ იქნება უფრო. ოპ. ფავორიტი ვინ იქნება? Red Bull-ი ისევ თუ Mercedes? ორივეს მაგარი ისენი წყვეს. ბოლიდები ეგრე ამბობენ ყოველ შემთხვევაში. ნუ მე ასტონ მარტინის ვარ. ამ პრინციპში ყველა გუნდის ვარ, როგორც ასეთი, მაგრამ გამიხარდება თუ ასტონ მარტინი რამეს იზამს. მეტ-ნაკლებად ნეიტრალური გულშემატკივარი ვარ მე. მაგრამ ასტონ მარტინი უფრო მოწონს. ოპ, ოპ, არა, არა. აა, ო ეს მოვუდი მართლა სახალისოა? ბიჭო, ბიჭო, ჩემიანს დაეძინა, რა ხდება? ოუ, რა ბოუნცი გააკეთა? აუ, რა დავარტყი ეგეთი. მოიცა რა, ვერ დავარტყი? რანაირად. ოპ, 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 არა, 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 ეს გოლია, ბიჭო! აუ, სად გადავრჩით, ბიჭო? აუ, რა მაგრად გადაარჩინა ეხა თავი? იმან თავისი კარები. ეს რაღაც ხუთზე ვერ ვარ მე მგონი. არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. აია. მიდი, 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 ატა. არა, არა, ჩემიანი უნდა წესულიყო ეხლა. გავიდა. არა, არა. მოდი, მოდი, მოდი. აა. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. კიდევ კაი. თხილად, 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 თხილად. კაია, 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 მიდი, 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 აბა. არა, ვერაფერი ვერ ქნა. ესე. ეხლა შევა? ვერ შევა, რანაირად უნდა შევიდეს აა. კარგი იყო მცდელობა. ო, შეიძლება. არა, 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 შეიძლება. მოიცა, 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 მოიცა. ახ. ჩემ კარში მინდოდა დაბრუნება. აუ, აუ, არა, ბიჭო. ბიჭო. აუ, ბურთი როგორ დახტუნაობს. დაველოდოთ. არა, არა, ეს გოლია, ეს გოლია, ეს გოლია. ტანკი კლასიკზე მინდა ვიდეოს გადაღება სხვათა შორის. მაგრამ აა ვიდეო მასალა არ მაქვს. მიდი, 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 მიდი. შეიძლება, შეიძლება, შეიძლება. აიმე! აუ, რა ახლოს ვიყავი არა და. ვა. მიდი, მიდი, მიდი. ვაი, ჯანდაბა. აა, ეს გოლია ბიჭო, ბიჭო. არ არის, არ არის, არ არის. კიდე, კიდე, კიდე გადამიყვანე, გადამიყვანე, ვაიმე, დროზე, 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 დროზე. აი ესე. დაარტყი, დაარტყი, დაარტყი. მიდი, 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 ჩქარა, ჩქარა, რა შვები ბიჭო? რა შვება? აუ, რატო არ დაარტყა? ო, კაი პასი კი გაუკეთე ახლა. მოწინააღმდეგეს. მიდი, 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 მიდი. კაია, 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 მივხედავ, მივხედავ. მიდი, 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 მიდი. აა, დაარტყა. დაარტყა. აუ, რა გადამიგდო, ბრავო. 1-1. აუ, მაგარი დაძაბული მატჩია. აუ, კიდევ კაი დრო დამთავრდა მეთქი. <laughs> აუ, ეს კარგად წავიდა, კარგად წავიდა. აბა, აბა, აბა. აა, ველოდეთ და ველოდოთ. არა, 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 მოვუხვი, მოვუხვი, მოვუხვი. ესე, ესე, აა, სწრაფია, ვერ მივასწრებ, ვერ მივასწრებდი ეხლა მან. თხილად, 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 თხილად. კაი რა. არა, არა. დაველოდოთ. ბიჭო, ბიჭო. აა! დაიჭირე, დაიჭირე. ეგ არის, ეგ არის. დაველოდოთ, არ გადახვიდე, არ გადახვიდე, რატო გადავიდა ეხლა? ტყუილად. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო! აუ, სად გადავრჩით? ეგ არის? არ არის. ეხლა შეიძლებოდა არა, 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 არა. აუ. ბიჭო, აუ, რა ვქენი, რა ვქენი, რა ვქენი, რა ვქენი. My bad, my bad, my bad. არა. ეხლა. აა, ნე, ნე. ყოჩაღ ბიჭო ბიჭო. აი მე დაველოდო. აა კიდევ კაი. აუ კიდევ კაი, სად გადავრჩით ბიჭო? ასწაული თუ გინდა რა, გეღუნები. გასწორდი. აუ რებს ვაკეთებ, ეს ეხლა შეიძლება გოლი იყოს. კიდევ კაი. აუ მაგარად დაგვწინე ხეს ეხლა. მაგარად დაგვწინე ხეს. აა, აუ ავაცილე. არა, ვერ მივვალ. აუ რა ვქენი? არა. აი ხა შანსი გვაქვს, დაარტყი, აქედან მე მივხედავ, არა. აა, ეგეც კარგი იყო. დაელოდა რომ ისინი მოკვდა იყვნენ და მერე ესრულა. აა, იდეა ცუდი არ იყო, მაგრამ ვერ მოხერხდა. ვერა, ვერც ეხლა. აი ეხლა ჩემიანი თუ გადაფრინდება. კაია, მაგრამ მიდი. აა. კაი იყო მაინც. ვაიმე. აუ რა ვქენი. ბიჭო. აუ მაგარი რთულია, მაგრამ იმაზე რთული მაინც არ არის როგორც ის. ეპ, ხა კაი. იმ რაღაცა zero gravity თუ რაღაც რო არის, G-force თუ რაც ქვია. ყოჩაღ, ბრავო. აუ, ბრავო. აა, რა ცოტა დამაკდა. ბიჭო, სად გადავარჩინე? აუ, როგორ მეც არ ვიცი. Damn, son. ეგ არის. აუ, რა ვშვები, აა. პრინციპში ეხლა შეიძლება? კი. არა, არ შეიძლება. ეხლა? რაც არის ეგ არის, წავიდა. ვაიმე რა გავმაზე? აუ, როგორ გავმაზე ბიჭო? აუ, რა ახლოს ვიყავი არა და შემეძლო ეგრევე კარისკენ გამეტანა. არა, აქეთ არა. აუ, მაგარი close fight-ი. უფ, რა დავარტყი. მიდი. მიდი, ვაიმე! აა. აუ, არა. დაჯექი, დროზე. ეგ არის. აც და დაარტყავს. ბიჭო, რა დაარტყა ჩემი. ვერ მივიწვდი. ეს მანქანა მძიმეა და მაგიტო სწრაფი არ არის. აუ, პრინციპში მეც მაგარი ვთქვი ხო ლოგიკურად მაგიტო იქნება, მაგით არ იქნება სწრაფი, მძიმე. არა, მაგრამ ხო შეიძლება ძრავი ქონდეს. კაი, მოკლედ დაიკიდე. ძრავი ამ მანქანებს არ აქვს. უფრო სწორედ, ხო, მოკლედ. Anyway, you know, if you know, you know. წავიდა. აა. კარგია, არა, ვერაფერი. დაველოდები. აა. აუ, ეს გოლისკენ, გოლის სუნი მცემს ახლა რაღაც. დაარტყა, კარგია, კარებში დავდგები. ბიჭო, რაც მინდა კარებში. მიდი. ე. აუ, რა დაძაბული თამაშია. აუ, დაარტყი ეგრევე, არა, რა შვება ბიჭო, აუ. ბიჭო. აა, რა შვება ბიჭო. ანუ მე რა გავაკეთე ეხლა? არა. აუ, რა ცუდად მოძრაობს ეს? შაიბა. აუ, აი ეხლა, აუ. აუ, კიდევ კაი. რა შანსი? რა დროს მოკვდა ბიჭო? მიდი. მთელი ძალით შეუტიეთ. აა. აუ, ვერ მოახერხე. ე. დაველოდო, ველოდები. და კაი რა. არა. აუ, რა ვქენი? ბიჭო, გადააგდე, დროზე. არა, ვაიმე. <laughs> შეიძლება. არა. აუ, რა დაძაბული მომენტი იყო. რას შვებიან? ვერ იზა. აუ, არა და გავიფიქრე, მეთქი გადავალ. მეთქი არა. კაია. აი ეხლა, ეს არის შანსი, შანსია. ოხ, კარგად დაბლოკა იმან. ოჩა, ჩვენიანმაც. ეხლა ბიჭო, მიდი. არა, მიდი. ახ. ყოჩახ. არა, ვერ მივწვდი, ვერ მივალ იქამდე, ეხლა ვერ მივასწრებ. ბიჭო, რამდენი ხანია ვთამაშობთ? 7 წუთი. Rocket League-ისთვის 7 წუთი ძალიან ბევრია. აუ, არა. დავლოდებულიყავი ეხლა, კაი იქნებოდა. ესე. აი ეხლა, მიდი. ახ, არა, შანსი არ მქონდა, ზევით იყო ძალიან. ვერ შევაგდებდი ვერანაირად. ბიჭო. ესე. არა. ჩემიანი შეძლებს? აუ, ცოტა დააგდა. ბიჭო, ვაიმე. აუ, ვეღარ მოვტრიალდი, მეთქი ვერ მოვასწრებ თქო. ახ, ბრავო, იმენა, ბრავო. აუ, ეს რა თამაში იყო. ფუ. დღეისთვის სულ ეს იყო, შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის. Destiny is all.